ადამიანი არ იმრავლება ხან წერლად მინ არის მართლა არავინ არ იცის ის ადამიანი საერთოდ არც პროფესია ეს შემდეგ შეზენილი რაღაც ის არის და ვინ ახარ ეს არის უფრო გიცხრათ ამაზე მხოლოდ ამას გიპასუხებთ რომ არ ვიცი ვინ ვარ ამას ალბათ შეიძლება სიკვდილის შემდეგ გავიგებ. Хоть мы с тобой. Мені гумпи. Че? Га? Аги не адамит. Ну, кайши не мен адамит. Камарджоба, Нико. Камарджоба. Самар мовиха. Ара ли си ми, мадло? Е, зали ше не? Ех лагави цани церт манете. Ше нарич леби, Нико. Каргат ига. თვითონ მხატვარი რას იტყვის? იცით რა ძმებო? ავაშირო დიდი ხის სახლი ქალაქის შუაგულში. ყველასათვის რომ ახლოს იყოს. ვიყიდოთ სამოვარი. შევიკრიბოთ ხოლმე. სვათ ჩაი და ხელოვნებაზე ვილაპარაკო. მოგლეთ. ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მე ჩემი რაღაცები გამახსენდა. თქვენ ჩემზე ნუ იფიქრებთ. თქვენ ოჯახში კარგად ბრძანდებოდეთ. მე ჩემთავს ყოველთვის გავიტა. სულ კარგად იყავით. იო! ნუ და